დრონის გამოგონება აღმოჩნდა ქართველი ხალხისთვის ტანჯვა, რომ პოლიცია მიყიდა დრონები. აქ დაირღვა საკუთრების უფლება, დაირღვა რომ შენს ნაკვეთზე ვიღაც არ შემოვიდეს ამის უფლება, დაირღვა რომ არ გიყუროს არავინ. ინტიმური ცხოვრების ხელშეუხლებლობა, წარმოიდგინე, პოლიციელი დადის დრონით და ათვალიერებს ბოსტანს. რამეში ხო არ გაქვს ჩარგული შემთხვევა? ხო, რაღაცა ქინძია ეს თუ მოსაწევი ამას რო არჩევს. პეტრუშკა ქინძი მოსაწევი. ამის გარჩევით რა დაკავებული? შემდეგი ის იქნება, რომ ამ დრონის იმას რა ქვია, ვიდეოს მე ხელოვნურ ინტელექტს ჩაუგდებ და ის გაანალიზებს იქ რა რამდენია, გამიგე იქ დათვლის, რომ 10 გრამი მოსწევი ქონია, არ გაშევარდეთ ჯერ, კი? ამას კაი მოსწევი ქონია, ან ამას ეს პეტრუშკა სინამდვილეში, ან რაღაც ასეთი.